Irakli Tsitsishvili sakhalobis bavshta akhal klinikas Evropashi ert-erti umskhvilesi pediatriuli tsentris Bambino Gesus hospitalis qba sakhis khirurgta gundi ezvia. Evropeli hekimebi kartvel kolegebs shekhnen da rtuli anatomiuri defektebisa da organuli patologiebis martvis tanamedrovi midgomebi gaatsnes. 9 დეკემბრის ჩათვლით კი ციციშვილის ბავშვთა ახალ კლინიკაში დაგეგმილია ადგილობრივი ექიმების მიერ ტუჩისა და სახის თანდაყოლილი მანკების მქონე ბავშვებში უფასო კონსულტაციები და ოპერაციები, რომელსაც იტალიელი ქირურგებიც დაესწრებიან. Ციციშვილის სახელობის ბავშვთა ახალ კლინიკაში ჩამოვიდა იტალიელი ქირურგთა ჯგუფი, მასახის ქირურგების ჯგუფი და ანესთეზიოლოგია ის მათთან ერთად, რომლებიც ჩვენ კლინიკაში ჩაატარებენ ოპერაციებს თანაყოლილ პათოლოგიებზე, მასახის თანაყოლილ პათოლოგიებზე, ასევე გააკეთებენ მასტერ კლასს, ასევე ექნებათ უფასო გასინჯვები. ეს ჩატარდება 7-დან 10 დეკემბრამდე.